დღეს ჩვენ მოვედით თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში მიან გინეკოლოგთა მეორე კონფერენციაზე, რათა ჩვენს ექიმებს გავაცნოთ და ვესაუბროთ არაინვაზიური პრენატალური ტესტირების შესაძლებლობებზე. იმ სიტეთებზე, რასაც ეს ტესტი გვაძლევს და იმ შესაძლებლობებზე, რომელიც მათ ამ ტესტიდან რამდენად შეიძლება მიიღონ. ესეთ რამე საქართველოში არ ხდებოდა ერთი წლით ადრე, ერთი წელი უკვე შეძლო საქართველოში არის, აღარ ხდება. ქვეყნიდან ამის გარზავნა, გარდა გამონაკლის შემთხვევის, არაინვაზიური პრენატალური სკრინინგი, რომელიც იწერს უჯრედგარე დნმ-ის კვლევას, არის უპირატესი. საუბარი არის არაინვაზიურ პრენატალურ ტესტზე, იონაზე, რომელიც უნიკალური ტესტია მისი შესაძლებლობიდან გამომდინარე. გვაძლევს პირველში ყველაზე მნიშვნელოვანს ორსულის სიმშვიდეს. ტესტის გაკეთება ხდება ორსულობის მეათე კვირიდან, ყველაზე ადრე არსებული არაინვაზიური ტესტირებიდან და კლინიკური შედეგია მისი პასუხი. ყოველგვარი ორმაგი ტესტები, სამმაგი ტესტები, კონვენციური მეთოდებით კვლევები არის მხოლოდ და მხოლოდ ზოგადი შეფასებები რისკის, რაღაცა პროცენტებში ერთმანეთში არევა და გაუგებარი მონაცემები. ტესტი იონა იძლევა ზუსტ პასუხს, ნაყოფს აქვს თუ არა დაუნის, ედვარცის და პატაუს სინდრომი. ასევე მეათე კვირიდან განსაზღვრავს ნაყოფის წეს. კონფერენციის თემატიკა არის თანამედროვე ულტრაბგერითი მიღწევები მიანობა გინეკოლოგიაში და ამ თვალსაზრისით ჩვენ ყავს დაპატიჟებული რამოდენიმე გამოჩენილი მსოფლიო მნიშვნელობის მეცნიერი. მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ესეთი ხალხი აქ რო ჩამოდის და თავის გამოცდილებას გიზიარებენ აქ ჩვენთან. We have been very much impressed by enthusiasm of your colleagues and the speakers presented most recent state of art of ultrasound diagnosis. Prenatal diagnosis with ultrasound is important because it's not to select what is good or not to terminate it. It is actually the way to prepare yourself, to prepare the parents, prepare all the stuff involved in delivery of this baby, but also to give the baby the chance. როგორ უნდა გამოიყენოთ ტესტი იონა და რა სიკეთე მოაქვს თქვენთვის, ამაზე ვისაუბრებთ 4 შაბათს რადიო იმედზე, გადაცემა გენეტიკის ლაბორატორიის სტუდიაში 11:00-დან 10:00-მდე.